მოგესალმებით შემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს საჯარო გაშლა, თქვენს წარმატებაზე. თქვენთვის გაიშლება ოქროს ტარო. მე ვიცი, რომ მოგწონთ თქვენ ეს ტარო, ძალიან მოგწონთ ვიზუალურად, მეც მომწონს და მიყვარს. წარმატების საკითხებზე როცა ვსაუბრო, ფინანსებზე, კარიერაზე, ბიზნესზე, ემიგრაციაში წასვლაზე, უძრავი ქონების ყიდვაზე თუ რაზე თუ რაზე, ყოველთვის ვშლი ხოლმე აი ამ ტაროს. ნახეთ რა სილამაზეა. ოქროს ეფექტით. და დღესაც შევეკითხოთ, მოდით, ჩვენს აი ამ ლამაზ ტაროს ჩვენს წარმატებაზე. სხვადასხვა მიმართულებით. ვისაც აინტერესებს პირადი საკითხები, ვისაც აინტერესებს კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, ჯანმრთელობის თემა, წარმატება ყველა სფეროში შეიძლება, ხო? ჯანმრთელობაშიც შეიძლება იყოს ადამიანი წარმატებული და გამარჯვებული. წარმატება იგივე გამარჯვებაა. საკუთარ თავზე. საკუთარ თავზე იქნება თუ რამე სიტუაციაში, იქნება საქმიანობაში თუ ასე შემდეგ. მოდით შევეკითხოთ, აბა, დავიწყოთ როგორც წესი ტრადიციულად პირადი საკითხებიდან. რამდენად იღბლიანი და წარმატებული იქნებით პირად საკითხებში, აბა ნახოთ. ერთი, ორი და სამი. დანარჩენი ავიღოთ. პირად საკითხებში გამოდიხართ გამარჯვებული. ძალიან საინტერესო სიტუაციაა. სიტუაცია, რომელსაც თქვენ გააცნობიერებთ, რაც არის საჭირო, ის უნდა დაამთავროთ, აი ამას გააცნობიერებთ და თქვენ გამოდიხართ საკუთარ თავზე გამარჯვებული. მომგესმით? სიტუაცია, რომელიც არ არის სათქვენო, მაგრამ ამდენხანს გეგონათ, რომ რაღაცნაირად თითქოს ან თავს იტყუებდით, ან რაღაცაში იყო საქმე, მაგრამ ამ ყველაფერზე გამარჯვებული გამოდიხართ. ეს იგივე საკუთარ თავზე გამარჯვება იქნება, საკუთარ თავზე გამარჯვების ტოლფასი. და თქვენს კმაყოფილებას როგორ ხედავს? Ну, პრინციპში ამ არკანით გამოცდა უკვე თქვენი კმაყოფილება, თქვენი პრინციპულობით. ой, გაცხრავად. თქვენი კმაყოფილება ამ სიტუაციაში. ნახეთ, თქვენი კმაყოფილება. თქვენი ბედნიერება აი ახლა გრძელდება. ესე იგი, ნახეთ როგორი სიტუაციაა. რაღაცა მთავრდება თქვენს პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით, მთავრდება, რაღაცა წარსულში გადადის და ამის მერე უკვე თქვენი ბედნიერება ჩანს. პირად საკითხებთან დაკავშირებით, ვისაც აინტერესებს თქვენი ბედნიერება. თქვენს ხელთ არის. რაც არის დასასრულებელი, დროულად უნდა დაასრულოთ და წერტილი უნდა დაუსვათ და ამის მერე იწყება უკვე თქვენი ბედნიერება. ნეგატივი უნდა გაუშვათ წარსულში და პოზიტივს უნდა მისცეთ საშუალება, რომ შემოვიდეს თქვენ ცხოვრებაში. თუ ნეგატივს დატოვებთ, პოზიტივი ვერ შემოვა, იმიტომ რომ მისთვის ადგილი არ იქნება. უნდა განთავისუფლდეთ ჯერ ნეგატიური აზრებისგან, ნეგატიური პროცესებისგან, ენერგოვამპირი ადამიანებისგან და შემოუშვათ აი ესეთი ბედნიერება თქვენ ცხოვრებაში. რამდენადაც ჩვენ ვართ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები, დიახ. პირადი ურთიერთობა ასეთი ინფორმაცია ამოვიდა. შემდეგ კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. კარიერა, ფინანსები, ბიზნესი. და ამასთან დაკავშირებით თქვენს წარმატებას როგორ ხედავს ჩვენი ოქროს ტარო. უფ. ნახეთ,
როგორ ხედავს მეთქი და აი ასე ხედავს. უკვე ამაზე მეტი რაღა უნდა გავშალო. ნახეთ, წარმატება. 10-იანის მონეტები. უზარმაზარი წარმატება. ოღონდ ეს ისეთი წარმატებაა. თან წყალქვეშა დინებებიც არ დაგავიწყდეთ. იმიტომ რომ არის ძალიან თავბუდამხვევი წარმატება. ძალიან დიდი სიხარული მოყვება ამ წარმატებას. უნდა გაწონასწორდეთ და რაჩი დიდხანს უნდა შეინარჩუნოთ ეს. ეს შეიძლება იყოს ერთჯერადი წარმატება, რომელსაც დასჭირდება შემდეგ განვითარება. მიხვდით ხო? უძრავი ქონების ყიდვა, კარიერა, კრეატიული რაღაც იდეა. შემდეგ ჯანმრთელობა. ჯანმრთელობის თემას როგორ ხედავს აბა? Ну, ვინც გადის რაღაც მკურნალობას და აი ამ მკურნალობის პროცესის წარმატებულად დამთავრებაც, რა თქმა უნდა, წარმატებაა და გამარჯვებაა. ვნახოთ აბა, როგორ ხედავს თქვენ ჯანმრთელობას. აქ ის ამოვიდა. ნახოთ აბა, თქვენი სიხარული და გამარჯვების ფიალა. აი ესე. ვნახოთ როგორ ხედავს. 1. აქაც ის ამოვიდა. მხედარი ხო იყო? ქვედა ის რომ ავჩეხე დასტის ქვედა პირველი არკანი. აქაც მხედარი ამოვიდა. თქვენ ხართ მოლოდინის რეჟიმში. მოლოდინის რეჟიმში რაღაცა პროცესი მიმდინარეობს და ეს პროცესი დაგვირგვინდება გამარჯვების ფიალის შესმით. აი ასე ვთქვათ. ისე რომ სანერვიულო არაფერი არ გაქვთ, გაწონასწორდით, დამშვიდდით. რამდენადაც სიმშვიდეში მოდის გამარჯვება და კარგი საღი იდეები. ჯანმრთელობასთან დაკავშირებით გელოდებათ კმაყოფილება. ეხლა ვნახოთ ჩვენ სოციუმში ადამიანების დამოკიდებულება თქვენს მიმართ. იცით რა არის? ჩვენ გვიწევს ყოველდღურად საზოგადოებაში ტრიალი ადამიანებს შორის, ხო? ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, როგორ თვალზე გვიყურებენ. როგორ გვიყურებენ? რამდენად მოსწონთ მათ ჩვენი კონტაქტურობა, ჩვენი ხასიათი, ჩვენი დამოკიდებულება მათ მიმართ. ადამიანების განწყობას შეუძლიათ შეცვალონ ჩვენი ბედიც, თქვენ წარმოიდგინეთ. რაც უფრო მეტი პოზიტიურად განწყობილი ადამიანი გვეყოლება, ჩვენს ირგვლივ, მით უფრო დაცული ვიქნებით ნეგატიური ძალებისგან. რამდენადაც როგორც მოგეხსენებათ, ნეგატიურ ადამიანებს ძალიან დიდი ვნების მოტანა შეუძლიათ ადამიანებისთვის. ეს არის შური, შურისძიება, ბოღმა და ასე შემდეგ. აბა ნახოთ ადამიანებთან თქვენი ურთიერთობა. არის ფიქრი, არის თვალთვალი და არის მოშობნე ადამიანებიც, მაგრამ თან ამის პარალელურად თქვენი სამყარო გფარველობთ. სამყარო გფარველობთ. სამყაროს უყვარხართ და თქვენს უნდა წარმოთქვათ სიტყვები, რომ სამყარო გიყვართ თქვენს, რომ ღმერთი უფალი გიყვართ თქვენ, რომ უფალი ზრუნავს თქვენზე. გააგებინეთ სამყაროს, რომ თქვენ უმადლით მას და რომ ხედავთ მის მადლს და აფასებთ. აი ამ ორ არკანს არ გაჩვენებთ, იმიტომ რომ ეს ცოტა ნეგატიური არკანებია, რაც აჩვენებს იმას, რომ საკმაოდ ნეგატიური ადამიანები ტრიალებენ თქვენს ირგვლივ. ეცადეთ რომ პოზიტიურად განაწყოთ ადამიანების მიმართ და თუნდაც ვინმე იყოს ნეგატიურად თქვენს მიმართ განწყობილი, ეცადეთ რომ დაიმეგობროთ ეს ადამიანი. პატივი ეცით, რაღაც საჩუქარი უყიდეთ, გაუბეთ გული და დაიფიქროს რომ აი მე როგორ შურით ვუყურებ, მე როგორ მტრულად ვუყურებ ამ ადამიანს და ის კიდე სიკეთეს მიკეთებს და ეთქვას და გაუღეს გული, ეს გაყინული რაღაცა ნეგატიურად დამუხტული გული თქვენს მიმართ და შეიცვალოს პოზიტივით. და ბოლოს სიტუაცია, რასაც თქვენ გეგმავთ, რაც გაქვთ გეგმაში, სიტუაცია,
როგორ ხედავს ამ სიტუაციის წარმატებულობას? როგორ ხედავს ამ სიტუაციის წარმატებულობას? ვნახოთ აბა. ჯერ მევნახოთ აგით. აი აქ ჩანს რვიანის კვერთხები. დიდი წარმატების მოვარდნა ჩანს. ამ წარმატებას განვითარება სჭირდება. ხოლო ამის განვითარება უკვე თქვენს ხელშია. თქვენზეა დამოკიდებული, როგორ განავითარებთ აი ამ ბედნიერებას, ამ წარმატებას. ნახოთ. ამისთვის თქვენ დაგჭირდებათ კიდევ მესამე პირი. ანდა შეიძლება ორი ადამიანი. თქვენ ორნი ხართ, მე მგონი. მარტო არა ხართ, ვინც ამ წარმატებაშია. მესამე დაგჭირდებათ, როგორც დამრიგებელი, როგორც გვერდში მდგომი, როგორც პარტნიორი. შეიძლება უკვე წავდეთ კიდევაც. ამისთვის გაგაჩნიათ ენერგია, მხნეობა, რწმენა და რაც თავარია, სურვილის ასრულება ჩანს. თქვენი ჩანაფიქრის ასრულება. აი ესე გამოიყურება. აი ამ ტუზის კვერთხია ეს ფაქტიურად. ეს არის ანალოგი დიდი წარმატებისა, იგივე ინფორმაცია, დიდი წარმატება, რომელიც მოდის თქვენ ცხოვრებაში. ახლო მომავლიდან. დასკრინეთ და შეინახეთ მობილურში. თქვენთვის არის ეს. ერთგვარი პროგრამა. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დიდი მადლობა, რომ ისმინეთ. თქვენთვის გაიშალა ტარო, ოქროს ტარო. წარმატებულობაზე. რამდენად წარმატებულს ხედავთ თქვენ ტარო მომავალში. ახლო მომავალში. სადღაც წლის ბოლომდე, აი ასე. დიდი მადლობა, რომ მიყურეთ, დაალაიქეთ ვიდეო, ქვემოთ დააწყაბეთ. ეს მადლიერება არის პასუხი იმ ინფორმაციებზე, რაც თქვენ მიიღეთ დღეს ოქროს ტაროსაგან. რაც შეიძლება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599 577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და კიდევ მინდა გითხრათ მადლობა, ვინც მიყურებთ, ვინც მისმენთ, ვინც ტაროს არხს იწერს. აი ეხლა ამ წუთას ყველას დიდი მადლობა თქვენ შემოკარგებო. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ღვთის ფარველობას. მომავალ შეხვედრაზე.